ღებას, იმიტომ რომ YouTube-ია, გინდა არ გინდა ვიდეოს ისე არავინ არ დებს. იქ ცოტა ნახვები აქვს რაღაცებს, იქ ცოტა მოწონებები აქვს, ცოტა კომენტარები აქვს და ხვდები რომ უკვე რაღაც კონკრეტული კონტენტი აღარ ვარგა რა, აღარ მივიძე. ძალიან მაგარი იყო თავის დროზე. ძალიან სხვა ლეველზე გადაიყვანა ამან ჩვენი არხი, ძალიან ბევრი გამომწერი მოვიმატა აქედან, ძალიან ბევრი ნახვები ქონდა, მახსოვს ხოლმე როცა ვდებდი თავიდან ამ ვიდეოებს, ერთ წუთში ქონდა 105,000 ნახვა და 1500 და აქედან 2000 და მოკლედ მაგრად მეტი იყო. რა ბიჭო, მოიგო ვიდა უნდა წავიდო. შენ ეხა არ მიგიტყო და მაგრამ ვამბერო ბიჭო შენ. აი ეს გავხუტე ცოტა. რა გინდა CG? რა რა. კი. აუ. ბოლო ვიდეო რომელსაც აუ მე გადავები. ამ არხზე დავდებ. არა და მოკლედ ბოდიში მინდა მოგიხადო, რაც კი დამიშავებია თქვენთვის. კი რაღაც მჭირდებოდა რაღაც ის ეს მოდიოდი, მაგრამ ყველაფერს ერთიანად და მაგათ გივლობ რა, მოკლედ დავასრულე ჩემი გადაღებები, ეს სერიალი აღარ გაგრძელდება და.